თბილისის ბიბლიოთეკების ხელმძღვანელები თბილისის მერიაში დედაქალაქის მერის მოადგილეს შეხვდნენ. ბიბლიოთეკარები აცხადებენ, რომ მერია ბიბლიოთეკების დახურვას აპირებს, რის გამოც თანამშრომლები უმუშევრები დარჩებიან. დედაქალაქის მერის მოადგილე სოფო ხუნწარია კი ამბობს, რომ ბიბლიოთეკების შენობების უმეტესობა მძიმე მდგომარეობაშია. ხუნწარიას განცხადებით, მერია ბიბლიოთეკების მოდერნიზაციას და თანამშრომლების გადამზადებას აპირებს. დედაქალაქის მერთან შეხვედრის შემდეგ ბიბლიოთეკარებმა საკრებულოში გადაინაცვლეს, სადაც საკრებულოს ოპოზიციონერ დეპუტატებს შეხვდებიან. გარდაუვალია, ბუნებრივია, ბიბლიოთეკების რეფორმა და მისი მოდერნიზაცია. ჩვენ 4 დღის წინ შევხვდით ერთმანეთს, სადაც 36-მე ფილიალის დირექტორს განუმარტეთ, თუ რა პროცედურები იქნება, როგორ ვივლით, საბოლოო შედეგი რა გვექნება და რა ის მივაღწევ. გადამზადება და ჩვენ შევთანხმდით ამ შეხვედრაზე, რომ ერთი თვის ნაცვლად ეს იქნება თვენახევარი, თუმცა სანამ ტრენინგები დაიწყება, მანამდე კიდე 2 კვირის ვადა არის, ანუ მთლიანობაში დაახლოებით 2 თვე გამოდის იმისთვის, რომ ადამიანი მოემზადოს იმაში, რაც მათ ისედაც უნდა იცოდნენ. ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ჩვენი საქმე ვიცოდეთ, შეხვედრა ნუ იქნება მხოლოდ საბიბლიოთეკო საქმე, სხვა მეტი არაფერი. მადლობის მეტი ნამდვილად არაფერი არ გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ ამას ისედაც ვაკეთებთ, პრაქტიკული მუშაკები ვართ და ვიცით, ეს არაფერი უცხო არ არის არც ერთი საკითხი.